გამარჯობა. მოგესალმებით ყველას, ვინც უყურებთ ამ ვიდეო ლაივს, ვინც მოგვიანებით ნახავთ და დღეს მინდა დავიწყო თემა ჩვენს ქვეყანაში რა ბარდაგი არის და ვინსად არის ამ რა პოზიციებზეა და ვინ რა ტყუილით ბერავს სტარჩენის საზოგადოებას. და სად არის სახელმწიფო თვითონ ჩარეული ამ ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო სვლებში და ვინ არიან ის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, ვინ არიან ის ეგრეთ წოდებული მსახეობები, რომლებიც თითქოს და ამ სამოქალაქო პროტესტს განაპირობებენ. არ მოთხოვდეთ არაფერს, საქართველოს ჟურნალისტიკა საერთოდ არ არსებობს, მკვდარია, 100%-იანი ზეგავლენის ქვეშ იმყოფება ხელისუფლების და პროჭოს ოპოზიციის და რაც შეეხება მსახიობებს, ეგენი ხო ეგენი არიან უშიშროების თეატრის უნიჭო საპნის კონცერტმაისტერები, მეტი არავინ. და მინდა ეხლა დღეს უპასუხო მაგათ ეგრეთ წოდებულ ნარატივს, იმიტომ რომ გაგახსენოთ რა ვინაა და რაღაცა დადგმული სცენები, რომ ძალადობას ვგმობ, ნიღბიანი თავს დამესხა და მცემა, ასე მიქნა, ისე მიქნა. იქეთ ამ მხრიდან ვიღაცა პოლიციელს უთხრა სახეში ხელს და თურმე მადლობთ ყურადღებისთვის, ვინც უყურებს ამ ვიდეო ლაივებს და ძალიან გთხოვ რომ გააზიაროს და აი ამ თემას მინდა უპასუხო რა. თქვენ კარგად იცით რატომ უამრავმა თქვენგანმა იცის მე რატო ვიმყოფები საფრანგეთში, რატო ვიყავი იძულებული დამეტოვებია ჩემი ქვეყანა, ხო? ეს ხო საკუთარი ნებით არ მომხდარა, ეს მოხდა ძალადობის ფონზე და კიდე ერთხელ ვიტყვი და ხას გავუსვამ იმ აქტს, რაც წინაპირობად უძღოდა ამ ყველაფერს და რასაც ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, მსახიობები დღეს რო თურმე სამოქალაქო საზოგადოებას წარმოადგენენ ტოტალური სიჩუმის ქვეშ იმყოფებოდა. და ხმა არ გაუღია არავის, რომ ქვეყანა არის, სახელმწიფო არის, დანაშაული იქნა ჩადენილი, დანაშაული უნდა დაისაჯოს. ეს არავის ამაზე არ გაუკეთებია არანაირი რეაქცია. პირიქით იმედის ტელევიზია, ეს მართლა მახინჯი პოლიტიკური ტრიბუნაა, მამათმავალი თუ დედათმავალი როგორაა ახლა რუხაძის შვილის ტელევიზია, იმაშვებოდა რა ქვია შხამს ანთხებდა იქედან, უძახოდა ამ უშიშროების აგენტებს, ვინც ჩემს ფიზიკურ დაზიანებაში იყვნენ თანამონაწილეები და გადაცემებს გამდნენ და ახალისებდნენ რა კარგია ძალადობა. და დღეს ეს აგენტურა თურმე ხო ოპოზიციურად მოაზროვნე გახდა და თურმე დღეს მათ არანაირი კავშირი არ ქონიათ იმ სიბილწესთან, რაც იმედის ტელევიზიაში ხდებოდა და წარმოადგენს, თურმე ქართულ ოცნებასთან კავშირი არ ქონიათ და იმ დონეზე გაცეცხლდნენ ახლა დღეს რაღაცა უნდა მოხდეს ქვეყანაში, შეიცვალოს, რომ ქვეყანას შორს არ წავალ რა. გავიხსენოთ ეს პროცესები, მინდა რომ დეტალურად გავიხსენოთ, რომ ეს გადანერგილი აგენტები დღეს უშიშროების მიერ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ როლებს რო თამაშობენ რა, არავისას რო არ თამაშობენ. ვიღაცა გოგა ბარბაქაძე რა. ვინ არის ეს გოგა ბარბაქაძე? ეს რობერტა სტურუას უკანალში აყვავებული ნაძირალი. მე მაგალითად მაგის ქვეყანაში მაგის მსახეობა კი არა, ზოგადად თეატრია მკვდარი და ზოგადად ხელოვნებაა მკვდარი და ეხა რა ვიცი მე საქართველოს მართლა ღირსეული წარსული კულტურის და იმის მერე ეხა რაც იყო და დღეს რაც არის მაგის გლობალური შედარება რო გავაკეთო, შეიძლება შევწყვეს და საერთოდ გამორთო ეს ვიდეო ლაივი. ამიტომ მე ამაზე არაფერს არ ვიტყვი, კულტურა რა დონეზეა ჩვენს ქვეყანაში, თითოეულმა თქვენგანმა იცის და განსაკუთრებით მის შემდეგ რაც რუსთაველის თეატრში გამოიტანეს და ბანკირებს მიაქირავა სიკაურობა ალაფუშეთის გასამართლად. всё, აქ უკვე დასრულდა. საქართველოში თეატრი დასამარდა მაშინ, როდესაც რობერტა სტურუას გადაწყვეტილებით ესეთი აქტები იქნა განხორციელებული. მე ვიცი, იქ ერთმანეთს ჭამდნენ, კლავდნენ, ყნავდნენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ფულს ვერ იყოფდნენ კულტურის სამინისტროდან გამოყოფის და ეს ნაძირლები ერთმანეთს აქციებს უტარებდნენ ამ თეატრის წინ. რუსთაველის თეატრი ეს ნამდვილად არის
ჩვენი ერის სულის ეროვნული ტაძარი და მოგეხსენებათ თქვენ სახე უნდა იყოს ყველაფერზე თუ რამე სახე დაკარგა იქაობამ პირველ რიგში. ეს ბარბაკაძეც გარეული ამ ნაძირალასთან რობერტა სტურუასთან რომელიც საბჭოთა კავშირის ამონასპერმალი ღორია რა და კაცი რომელიც ვეფხვის ტყაოსანს აგინებდა და ამაზე სირული ნაწარმოები თურმე არ ყოფილა და ამაზე უაზრო და აი რაღაცა დერჟავნიკული ღმერთისა და რელიგიის მაგინებელი წითელი კომუნიზმის ლოგიკით რა იმ კომუნისტებს ბევრი კარგი ქონდათ ცუდოს ვერ დამალავ მაგრამ ის რაც ცუდი ქონდათ და რაც ჩვენი ერისთვის ოღალატეობრივად დამაზიანებელი აი იმენით ამოფურთხებული სისაზიზღლე ნახველი ნასროლი ვეფხვის ტყაოსნის მიმართ რობერტ სტურუასგან მე ამას მე ვინ უნდა იყოს რობერტა სტურუა ჩემთვის ამის მე ან რისი გამკეთებელი არ უნდა იყოს რა ვიცი რა იქ დასრულდა ჩემთვის აბსოლუტურად ყველაფერი რა და ეს უკანონში შემძვრალი ნაძირალა ბარბაკაძე რა 2019 წელს არც ისე დიდი ხნის წარსულია ჩვენი სახელმწიფოებრივი ცხოვრების რა მე არავისთვის არაფერი არ მომიპარია არავისთვის არაფერი არ წამირთმევია არავისთვის არაფერი არ წამიგლეჯია თორე ხო უნდა მქონდეს კაცო თუ ქვეყანას მოუპარე რამე ასა გამოდით ვინახართ ერთი სად მოუპარე ან პრემია ამიღია ან ქონება შემიძენია ჩუმად და ფარულად და თქვენ ეს არიცით საკუთარ სამშობლოში ხო საკუთარ სამშობლოში ელემენტარული მამისეული სახლის გარდა სხვა ქონება არ გამაჩნია. всё, ესა ჩემი სიმდიდრე რაც ამაქვს და მამის საფლავი მაგ რომლის დაკრძალვასაც ვერ დავესწარი, იმიტომ რომ დევნილი გამხადეს ჩემი სამშობლოდან. მიე? ხო და ეს ნაძირლები 2019 წელს რაღაც არის ესეთი სორო urban garden-ი ხა კაცი მე პროვოკაციას ველოდი ყოველთვის ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ მე ვამხელდი ამათ კრიმინალში ჩადენილ დანაშაულში და 1000 სასიზღვრობაში. აქ ამათ ყველა მასალები არსად არ გამქრალა ეს ყველაფერი და არქივები დაცულია გინდა უშიშროებაში, გინდა თავდაცვის სამინისტროში, კანცელარიაში ხო არის ის განცხადებები რა წერილებსაც ოფიციალურად ვაგზავნიდი. ორგანიზაციული წესით უტევდი ამათ. მარტო არ ვიყავი სხვათა შორის, მთელი ჯგუფი იყო ჩემთან ერთად ყოფილი სამხედროების, ვეტერანების და რა უნდა გვექნა მეტი ხო? და ამ უბედურებაში ისეთი რაღაცები ამოვარდებოდა და ისეთ რაღაცებს ვნახულობდი, რომ მაგაზე ხარ რა დეტალები უნდა გელაპარაკოთ, ამდენი მილიონი შეჭმული, ამდენი 1000 შეჭმული, ბოლო მომენტი რაც იყო, იზორია სწორედ დავაფიქსირე საქართველოს ნავთობ კომპანიაში დანიშნული დაცვის სამსახურის უფროსად ყავდათ ეს ნაბოძვარი გოგო დანიშნული და რა ვიცი იქ უზარმაზარ პრემიებს აძლევდნენ და ხელფასებს აძლევდნენ. და მაგაზე მქონდა ზარდა ვიღა გენერალი გამომიგზავნა თავდაცვის სამინისტროდან გოდერძი 40-აზის სახლში, რომ აი რას მოვითხოვდი მაგალითად მე რომ იზორიას ცოლზე გამეჩერებია თემა და ერთადერთი რაც უთხარი რომ მოგიტყნავთ დედის მუტელს. აი ეგ იყო ის 40-აზე კიდე ვეტერანია და სამხედროა და ერთად გვიმსახურია და გამომდინარე იქედან არავარი გვერდი რა იმას რომ მაგასთან სახში მისულიყავი და ის იქედან მოვიდა და სამხედროებს შორის შედგა ეგ საუბარი რა იზორიას უნდა რომ მისი ბოზანდარა მუტელი ცოლისთვის დამენებებია თავი რომ ამას ეჭამა ქვეყანა. აქედან აი ამ მოვლენებიდან რომ მიიღეს ჩემი პასუხი არც გასულა დიდი ხანი ვარჯიშობდი იმ urban garden-ში ხო და ნავარჯიშები თუ დიდი ხანი მithვალთვალებდნენ რა და მithვალთვალებდნენ ერთი და ორი დღით კი არა მთელი აგერ გავრცელებული ფაილების მიხედვით მთელი ის არის შედგენილი რა ქვია სინქრონი აი საადვისთან დამირე კი არა რა მithქვია როგორ მithქვია ჩემი მაძმამ როგორ დამირეკა რა დიალოგი განვიხილეთ რაზე ვთქვი უარი რაზე ვთქვი თანხმობა სადმე მონაწილეობაზე აქციაში ესენი ყველაფერი დაფიქსირებული აქვს მე ვეთანხმები ყველაფერს იმ უშიშროების გავრცელებულ კრებსებში რაც წერია მე ყველაფერს ვეთანხმები არ თქვას ვინმე რომ მე არაფერს არ დეტალურია და აბსოლუტურად ვეთანხმები ყველაფერს რაც ჩემზე წერია ყოველ შემთხვევაში ასია ხა რა მინდა რა ვთქვა ზურაბიშვილთან დამირეკეს ზურაბიშვილის აპარატიდან არასამთავრობო ორგანიზაციებთან აქვს შეხვედრა მივედი მივაჯვი ზურაბიშვილს იქ თავისი ბინძურის აქციელისთვის
დახურულ კარს მიღმა იყო ეს შეხვედრა, მაგრამ ათეულობით არასამთავრობო სექტორი ესწრებოდა ამას, მამუკატუსკაძეს იქიჯდა ნებისმიერ დროს შეუძლია დაადასტუროს. ეს ყველაფერი გვერდზე, აქეთ მიჯდა, მე მაშინ ვფიქრობდი, რომ ჩემს გვერდზე უბრალოდ იჯდა. თურმე კი არის, იჯდა ნასეთკად მყავდა ეს ჩასმული სუსის ეგრეთ წოდებული ადვოკატი, ვინმე ნიკოლაშვილი, რომლის შვილი ჩვეულებრივი მინეტშიცა შალვა რამიშვილთან პოსტივში ჟურნალისტად მუშაობდა და იქ პოსტივში თუ არ დაკარგდი შალვა რამიშვილის ფალოსის ძუძგნით იქ არავინ არ მიგიღებს მაგ პოზიციაზე თქვენ კარგად იცით ხო შვილის ტოლა გოგოებს თავაზობდა ინტიმურ ცხოვრებას და ეხა აგერ ჩამოყალიბებული ორგანიზმი იყო და ამას არ მიცემდა პირში შეარგოთ კაცო თავისი საქმის თვითონ იციან მაგრამ იმას გულისხმობ რომ ეს გვერდზე რომ იჯდა ეს ნასეთკა ქალი ხო უშიშროების რაღაცა მაკა ნიკოლაშვილი ეს მისი შვილი და დედამისი მაია შემთხვევითი მოვლენა არ იყო რა დიდი ხანი უყავდი აყვანილი მე ხარ ყველაფერს მე ხო ვერ წარმოვიდგენდი მე რა ვიცი უშიშროების ბუნაკში რას გეგმავენ და სადაგაცო ჩემთან კონტაქტი შემოსვლა და ურთიერთობის დამყარება და ყველაფერი რა ადამიანს ხოცოდოს ვერ ვიტყვი რა თვითონ ამ დედამ რა გამარჯობა გაგიმარჯოს დათო როგორ ახარ აშვები და საცნობარო ფორმატში ეს იყო შემდეგ ესენი ეს მოვლენები გადადის აბსოლუტურად გვერდზე და როგორც მე მომაწოდოს ინფორმაცია და მე მჯერა ჩემი თავდასხმა დაიგეგმა შალვა რამიშვილის ეგრეთ წოდებულ ტელევიზიაში რა იმიტომ რომ იზორია ძალიან შეწუხდა ამ ფაქტით და რაღაცა უნდა გაშავებულიყო იქ რა ვარჯიშობ ჩვეულებრივი მომენტია მომადგა ზურგიდან ეს გოგა ბარბაქაძე ეს ნაბოზური შვილი წარმოდგენა არ მქონდა ვინ იყო რა იყო რას წარმოადგენდა ვიცოდი რომ კრიმინალი ჩვეულებრივ მიბმული საქართველოს კულტურის სამინისტროზე ნაბოзвარი ფულებს ჭამდა მაგიდა მისი დედამოწყნული ცოლი და არაერთხელ კაცო ნანახი ყავთ ეს თავდაცვის სამინისტროში მის ცოლთან ერთად მაგის მოწმეებიც არის და ფაქტებიც არის ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვეულებრივ მარტო თავდაცვის სამინისტროს და მარტო კულტურის სამინისტროს ბიუჯეტს კი არ ჭამდა ზოგადად გლობალურად ჭამდნენ ქვეყანას ესენი როგორც პროპაგანდონები და კარგო გამოდიო საქმე მაქვს შენთან გავედი გარეთ 4 კაცი იქ მიდგას წინ გავიხედე გვერდზე აგერ ერთი კამერით დგას კამზე ზის ასე ნაბოზრულად გადაფარებული ადიელასავით მიღებს კამერას რა ხო შევხედე ახლა ამას რა ხდება მაგრამ სანამდე ეს პროცესი მოხდებოდა კიდე გავიმეორებ რა ამ ყველაფერს სარბენბილიქზე ვარ დავბივარ და მომიახლოვდა ესე ჩვეულებრივი აი კაბარეს ბოზი რო იქნება ჩაცმული ესეთი მინეტშიცა ეს შალვა რამიშვილის ჟურნალისტი პოსტივში აი ასე რო დარბის კამერით და ეუბნება აი თქვენ ამ საღამოთ იტყნაურეთ აი თბილისის ზღვაზე და იმაზე რო დაძდებს ხალხს რომ მანქანაში რა ხდება სექსი როგორ აქვს და აი ვითომ რო ჟურნალისტი ქვია ამას დედამისი ამას ჟურნალისტად დასახებს გამიგე ხო და ნუ ფლირტის მომენტი ცადა და ავა თუ კარგად გამივლია რა ეს ცხოვრება და მით უმეტეს ამათი ტაქტიკა მშვენივრად ვიცი და წადი ვიძიან მეუთხარი გვერდზე რა მე თუ ვინმე ხმარება მინდა ექსპორტ დარბაში არ მოვალ მაგის გულისთვის თქვა რო შეხედეს რომ ამ ფიგურით არ წავიდა საქმე თქვა ჩაფიქრებული ქონდათ რომ აი ამას უნდა ეს უნდა მეხმარა იქ ნიმეცა რაღაცა გასახდელ ოთახში და მე დამდგომოდნენ თავზე და ატყდებოდა ერთი ამბავი ან ჩამწერდნენ ამას უკარალში როგორ ხმარავდი ამ პირში როგორ ვაძლევდი უკაცრავა და ამათი იდეოლოგია ზედ მეტი შორს არ მიდის გამიგე ხო და ბერა ივანიშვილის კლასტერი იყო იქ დადიოდა რა ეგრეთ წოდებულ რეპებში და იმგეში და ეს რეპერები ტყნავდნენ თუ აი მე როგორ დავადგინე რა დეტალურად ეს რომ გაუშვი ეს იდინახუიზე შემდეგ მოდის 2 წუთში ეს ბარბაქაძე და მთხოვს გარეთ გასვლას და გარეთ რო გავედი ეს სიტუაცია დამხვდა ესენი დაჯგუფება დანაშაულებრივი სინდიკატი და ვინ დამაცალა ზედმეტი ლაპარაკი ერთი ხელი მომხვდა უკნიდან კასტეტი ჩვეულებრივ რკინის კასტეტი ერთი ხელი მომხვდა წინიდან თან ნარბენი ვარ 1-4 კილომეტრი კაი ტემპში რა სხვათა შორის იგიც კი იცოდნენ რომ აი იმ კონდიციაში უნდა ყოფილიყავი რომ რაღაცა ამგენისთვის ხელი ვერ დამებრუნებიან დაღლილი ყოფილიყავი ამის დედა შევეცი რა ცალკე ოფლი მომდიოდა სახიდან პირსახოცი გვერდზე მქონდა გადაკიდებული ატლასიზამ ის ხო არა ქვია ჰერკულესი მაგის დედა ვატირე ამდენი ნაბოზურის 4 კაცის წინ რამე მექნა რა უნდა მექნა რა მაგრამ
როგორც კი შევხედე სიტუაციას, მე მივხვდი, რომ ეგ იყო ხაფანგი და ამ ყველაფერში ნებისმიერი ჩემი გადაადგილება და ნებისმიერი ჩემი ნაბიჯი თუნდაც აი თავდაცვის მიზნით გაკეთებული, ეგ იქნებოდა ჩემი თავის დაღუპვა რა. და მე არ მოვიქნია იქ ხელი არ დავაბრუნე. ამას ელოდნენ. ხელი მაგინეს მირთხეს, წიხლი ჩემდგნენ. და ნუ რო შეხედეს უკვე რომ მე ამათ ხელს არ უბრუნებ, მიხვდნენ რაღაცაში იყო საქმე და ერთადერთი რაც გავაკეთე, ნუ ახლა მართლა ცუდად ვიყავი, კაცო. პატარა ამბავი კი არ იყო. ლამის ეს თვალბუდის არი ამომთხარეს და უკნიდან ეხა როგორია რომ ამ ხელა კასტეს დაგარტყამენ და ნეკნებში წიხლი და ზალადობის ფაქტია რა. ამას ადამიანი ხარ ხო? ის ხო არა ვარ რა შვარცნეიგერის აფრებს ხო არ მოყვები. ერთადერთი რაც ვქენი რომ გამოუძახე სასტრაფოს. იმიტომ რომ ცუდად ვიყავი, რეალურად ცუდად გავხდი გისმით და მე წოლითი რეჟიმიც მქონდა, მე ამაზე სავანტყოფოში ხედა მივხვდი რომ იქ რო გადამიყვანე სავანტყოფოში, ხო? იქ არ შეიძლებოდა ჩემი გაჩერება. იმიტომ რომ იმ სავანტყოფოში შეიძლება ისეთი ინექცია გაეკეთებიათ, რომ საერთოდ შეიძლება არ მოვეკალი, მაგრამ ცენტრალური ნერვიული სისტემა მომწყვეტოდა და ეთქვათ რომ რა მოხდა ასე და ნუ რას ვიზამთ რა. და გავეხადე ინვალიდი. ამიტომ მე როგორც კი გადამიყვანე სავანტყოფოში და შევხედე ექიმების ირონიულ დამოკიდებულებას, წინასწარ იცოდნენ უკვე დარეგილი იყო იქ რა ხდებოდა, მივხვდი რომ იქ არ უნდა გავჩერებულიყავ. პირველი რაც გავაკეთე, ეს არის გავაკეთე ჩემ ახლობლთან, მოდით აქ ვარ მარტო წამიყვანეთ აქედან დროულად რა. იმიტომ რომ იძულებული იყვნენ რომ მარტო წავსულიყავი იქედან. პოლიცია იქ დამადგა თვითონ გამოუძახეს ესეთი ფორმა აქვს გამოძახების როგორია რა შენს წინ ადამიანია დაზიანებული ნებისმიერ მომენტში რომ სადაც არ უნდა იყოს ეს სასტრაფო იძახებს პოლიციას ხო სხვათა შორის რა ამათი დედა მოტყან რომ იძახიან თვითონ გამოუძახავ მე არაფერი არ გამომიძახებია მაგრამ გამოვიძახებდი ყველანაირ შემთხვევაში უბრალოდ ვერ მოვასწრებდი ერთ-ერთი რაც დამჭირდა ეს სამედიცინო დახმარება რომ გამეკეთებია დროულად რა პოლიცია მოვიდა 1 საათის შემდეგ. 1 საათის შემდეგ მოვიდა პოლიცია. 1 საათის შემდეგ შუა თბილისში მოვიდა 1 საათი დააგვიანდა პოლიციას ადგილზე რომ მოსულიყო. იქ დარეკილი იყო რომ იქ პოლიცია არ უნდა მოსულიყო და მე პროვოკაციაში უნდა ავეყოლიებიე რა. აი ესეთი მომენტი იყო. ამასობაში მამცირებდნენ, მირტყამდნენ დამატებით, რომ ყველანაირად ჩემ ღირსებაზე ემოქმედათ, რომ აბა იქნება მე ხელი დამებრუნებია. ყველაფერი ხდებოდა ვიდეო კამერის ქვეშ და მე მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ამ ვიდეო კამერის ქვეშ რაც ხდებოდა თურმე ვიდეო გადამღებიდან ყველა მასალა იქნა წაშლილი. ამ urban gardens რაც შეეხება, ეგ არის უშიშროების მეთვალყურეობის ქვეშ მყოფი ობიექტი, იქ ყველაზე ვერ ვიტყვი ნამდვილად, მაგრამ უმრავლესობა ვინყავთ ნამდვილად ვერბოვკის ქვეშ მყოფი პროვოკატორები. ზოგადად არ არის რა საიმედო ადგილი. ყველას მოდი შეცდომა, მეც მომივიდა შეცდომა, რომ ასეთ ადგილზე აღმოჩნდი. მომივიდა ეს შეცდომა, არ უნდა მომსვლო და ეს შეცდომა, სხვაგან მომიწყობდნენ ამ ჩასაფრებას, პრობლემა კი არ იყო. სხვაგან დამესხმებოდნენ თავზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ქუჩაში ხო არ მომხდარა ეს რომ ვიღაცას არ ეთქვა რომ არ ვიცით. პირდაპირ მოხდა ისეთ ადგილზე, სადაც ყველაფერი კონტროლდება დიდი ვიდეო კამერების ქვეშ, ხო წესით იქ უნდა ყოფილიყო ყველაფერი. მაგრამ ყველაფერი დაიკარგა. თქვენ წარმოვიდგენიათ რაღაცა ტყეში რომ დამსხმდნენ თავზე, ხო იქ საერთოდ იტყობდნენ რომ ამან იძალა ჩვენზეო რა. უბრალოდ ესენი ვერ წარმოიდგენდნენ იმას, რომ აი თურმე მე იმხელა თავშეკავება მეყოფოდა რომ ამ გენისთვის დედა ადგილზე არ მომეყვა. და ამ თემას გავატარებდი. ამას მოყვებოდა მე ჩემს წინააღმდეგ მინიმუმ ხულიგნობა, თუ არა მსუბუქი ხულიგნობა, დამამძიმებელ გარემოებაში იქ ამათი ეგრეთ წოდებული ინვენტარის დაზიანება და სამოქალაქო წესრიგის დარღვევა და მთელი მუხლებს ამკიდებდნენ. კაცო, როგორც დათო კუტალაძე ჩასვეს არაფლის გულისთვის ციხეში, მართლა უდანაშაულოდ ეს ვაჟკაცი ბიჭი. ამდენი წელი იგი იჯდა და აქედან მკვლელეს და მოძალადეს უძახოდნენ კაცს, რომელიც ერთადერთი მეორე უკაცრავად ორი პოლიტიკური პატიმარია საქართველოში მე ვისაც ვიცნობ ამ ჩემ თაობაში, თორე იქეთ კი მამა ჩემის თაობაში და უფრო ქვევით კი ბატონო.
ვინც ნამდვილად არის პოლიტიკური პატიმარი, ერთი გიორგი ჭელიძე იყო პოლიტიკური პატიმარი, ვისაც ჩაუდოს ტყვია წამალი და მეორე იყო დათო კუტალაძე რა. და მე აი გულახდილად გეტყვით, ციხეში წასვლის კი არ მეშინოდა. უბრალოდ ვერაფერს იქიდან ვერ გავაკეთებდი ამათ წინააღმდეგ რა. აი ეს ფაქტი შედგა, მოხდა, მოვიდა პოლიცია, მოვიდა პოლიცია, ხო? არაფერი იმან იქ არ გააკეთა. გაოცებული დავრჩი კაცო, პოლიციის ოფიცერი აქეთ ცდილობდა ჩემ პროვოკაციას და მე იმას უთხრა, გახარია ამ დროს შინაგან საქმეთა მინისტრი. ჩვენების მიცემის დროს თურმე რა ხდება რა, უკაცრავად სანამ მაგაზე გადავიდოდე რა, აი სისტემა უშიშროება როგორ მუშაობს რა, რო იცოდეთ რა. იქ თურმე ბუჩქებში მანქანა ყოლიათ, ამ მანქანაში ნაბოზვარი ეს ეგრეთ წოდებული ადვოკატი რომელიც ზურაბიშვილთან შეხვედრის დროს გვერდზე მიჯდა, ეს ნიკოლაშვილი, გარიგებული სუსის ადვოკატი და ვიცი რას ყვირის? შენო დაგარტყამდაო ხელს ვაპარა იქნებოდა დათოს დედაში და შენო ნემსაძეო მე მეუბნება გოგას დედაში აგინე. გაოცდი ხალხო ეს ის ქალი იმ მომენტში სიუჟეტნიკად პირველად დავინახე და მეორე აი რა უნდა მეთქვა შენ მე არ მიცნობ მეთქი რო გიცნობო მითო ვარო აქო აი ესეთი პასუხი გამცა რა ჩემთვის უკვე იყო ცხარი მისი შვილი ბოდიში და მუტელად შემოგზავნილი პროვოკატორად სექსუალურ მომენტზე რო ავეყოლიებიე ბარბაკაძე ფიზიკური დაზიანების მოტივით იმ დანაშაულებრივი სინდიკატთან ვიდეო გადამღები და ეს ეგრეთ წოდებული ადვოკატი. ეგ იყო წინასწარ დაგეგმილი ჩვეულებრივი სპეცოპერაცია რა. მე რა უნდა ვთქვა? ვერაფერს ვერ ვთქვი, ვის მოვერეოდი? ამათ ეს ხო იყო წინასწარ განზრახ ჩადენილი ქმედება. მე ახლა სამართლებრივად ამ ყველაფერს დეტალურად შეფასებას შეიძლება ვერ ვაძლევდი და იმდენი მუხლი იყოს ამათ წინააღმდეგ მე რა უნდა გავაკეთო რა, მაგრამ ადამიანის მცდელობა, მკვლელობის, ხო? ეს არ არის ჩვეულებრივი დანაშაული, მაგას ესე მარტივად არ აქვს ხანდაზმულობა, რა. ამათმა სცადეს ჩემი ჩვეულებრივი ლიკვიდაცია. იმ მომენტში, რაც ამათმა ჩემს წინააღმდეგ გააკეთეს, ის ექსპერტმაც დაწერა დაზიანებები და ყველაფერი. ჩვეულებრივ ადამიანი შეიძლება მომკვდარიყო. ჩვეულებრივი მოვლენაა, რა. ახლა რა არის, იცი? შევდივარ აქ ჩვენებას ვაძლევ პოლიციას და შემოვიდა ეს მუტელი ეს მაკა ნიკოლაიშვილი დედამისთან ერთად ანუ დედა ადვოკატობდა და შვილი მაძლევდა რა იმ მომენტში რა ესეთი მომენტი გამოუვიდათ რა და პოლიციაში დაიწყეს ამ ჩემ გამომძიებელთან ლაპარაკი მე ეგ ერთი ამბავი უთხარი რა ჩვენო რა ვქნათო ბატონო დავითო ამასო სისხლის სამართლებრივათო კი შევკრავთო მაგრამ მე უთხარი თქვენ მინის დედის მუტელს მოუთხნავ იმ გაყარიას ნაბოზვარს აი იქვე უთხარი პირდაპირ ამ სიტყვებით უთხარი იმ პოლიციის თანამშრომლებს მეო მეტსო ვერაფერს ვერ ვიზამო რაც მოხდაო ყველაფერს დავაფიქსირებ მეტი იმის დედა შევეცი რამდენი იმან ყველაფერი არ დააფიქსირა რამდენი იქიდან თურმე კამერები აშლილი აღმოჩნდა დღისით მზისით თბილისის ცენტრში გახარიას ვეუბნები ახლა შენი ოჯახის თითო წევს რო შევეცი პირში შენა ბოზვარო დედა მოწყნულო ჩემზე რო პოლიტიკური თავდასხმა განახორციელეთ მაშინ ამ თემაზე დღემდე ხმას რატო არიღებ ვითომ ოპოზიციაში რო გადადი ახლა შეკორუმპატორო შენი შვილის დედა მოწყან მილიონ ევროთ რო უცხო ქვეყანაში ქონება უყიდე აქ ქონება რო უყიდე ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი რო იყავი სადაც ელემენტარული პენსიონერს 200 ლარი ქონდა ხელფასი და 250 ლარი ქონდა ძალოვანს და შენ ამ დროს უცხო ქვეყანაში მილიონებში შენ შულს იქ სასახლეებს ყიდულობდი შენ დედამოწყლო შენ ახლა უნდა იჯდე ოპოზიციაში კი არა შენ გამოძიებაში უნდა კონდეს საქმე და შენ უნდა იყო დასჯილი შენ ახარ ერთადერთი ყველაზე სერიოზული კრიმინალი გუშინ წირო ხავს თვალებს ხრდი და დღეს თურმე რომ ძალადობას გმობ შენი დედა მოვთხან შენი საქმე ჩემი საქმე შენ პოლიტიკურ ცხოვრებას დააწვება კისერზე სადაც არ უნდა წახვიდე მე რა შემაინტერესებს ივანიშვილი იქეთ ეს ნაბოზრები დანარჩენი ივანიშვილამდე შენ ახარ აგერ შენ დედა მოთხნულო შენ როლებით მოთამაშე ნაბოზვარო რა ამას როგორ გაუტარებ რაც ჩემ ტყავზე გადავიდა მაშინ ჯერ ერთი რა უნდა მექნა მარტო კაც იქ 4 ადამიანი იყო ჩემს წინააღმდეგ რა ვფიქრობ რომ ახლა ეს ყველაფერი მორჩა დამთავრდა ამათ დასჯიან რაღაცას კანონი იმუშავებს სახელმწიფოში ვცხოვრობ ბოლოს და ბოლოს ბოსოლი ხო არ არის ამის დედა მოთხანა
გაოცებული ვინ ვის დასჯის 1 საათი ციხეში არ მჯდარან არავინ და დაიწყეს ჩვეულებრივ სუსის მეთოდით მუშაობა ამათ პროვოკაციაზე რო არ წავედი უკავშირდებიან ჩემ ძმას ეს ბარბაკაძე ნაბოზურის ტიპები ჩერეზე მზარაკვიციანით ხო გაოცებული დავჭი პირი დამრჩაღიათ რა პირი დამრჩაღია რომ მე როგორ ჩემთან ვერ გამოვიდოდნენ კავშირზე გამორიცხული თემა იყო და ჩემ ზურგს მიღვა რაღაცა ჩემი ძმა წაუყვანიათ ვიღაცა საპატრიარქო ყანდურთან და შერიგების თემას იქ თურმე ეს ქურდაძის ვიღაცა ეს მღვდელი და თემას ალაგებს გამიგე ამ ბარბაკაძის და მისი ძმის ჯერ ერთი ყველაფერ ცუც უნდა ელოდე ნაბიჭურისგან რა და არასწორი ადამიანისგან მე მოგვიანებით რო გავიგე ეს ბარბაკაძე სხვა გვარზია და მისი ძმა ყოფილა ნაცარაშვილი თუმცა მე კიდე ერთხელ ვიტყვი რა მე ხელი მომხვდა იქ 4 ადამიანისგან და არა კონკრეტულად ამ ნაძირლებისგან მარტო რა ეს ბარბაკაძემ ერთი რაც გააკეთა მიჯიკა ხელი იქ უკნიდან რო ჩამარტყეს დანარჩენი მონაწილეობდა ყველა ჩემს ფიზიკურ ანგარიშწორებაში და გავიგე რომ ეს თურმე ბარბაკაძეა და ეს მეორე ნაცარაშვილი როგორ შეიძლება კაცო ერთი ძმა სხვადასხვა გვარის იყოს წესიერი კაცის თავამდე ეგ არ დავა მაგრამ ორივე თურმე დედამისის სხვადასხვა სექსუალური აქტის ნაყოფია და ნაბიჭურისგან უნდა ელოდე რა ესეთ სიჩათლახეს კარგად ყავდათ უშიშროებაში რჩეული თავის პროვოკატორები მაგი არ მიქვის ნამდვილად რა ხო და მე მოაგზავნეს ესენი რომ შენმა ძმამო სისხლის სამართლის საქმეშიო რომ მიდისო იქო ჩვენებაო არ მისცეს და უკან გამოიტანოსო ამათი დედა მოთხან ამათი რა პროჭები შენ რო შეეკითხო მისი ცოლის მუტელის ღირსებას იცავდა ეს ბარბაკაძე და მისი ძმა და მე საქმეზე რო დაჭირდა თურმე ხეს ჩამომართმევდნენ ტრაკზე მაკოცებდნენ ოღონ გამომეტანა ამ საქმიდან თემა და მოდი დავხუროთ თემაო ანუ გადაუღეს იზორიას ანახეს რომ შენ ცოლს დედა რომ მოუტყნა საჯაროდ ის ტიპი უკვე ნაცემია და ეხლა სიტუაციას დავალაგებთ ისიც გაჩუნდება და მოდი ჩვენს გავჩერდეთ რა ესეთი თემა იქნებოდა იქ სესიაშვილის მუტელშვილს ესიამოვნებოდა ვიღაცა დუჩუნას რომ მაგას დედას უტყრავდი პარლამენტში იქ უშიშროების თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარე რომ მისი შვილი შეაცურა უშიშროებაში ეგ ამის კრიტიკა არ უნდოდა და მაგათი დედები რომ მოიტყნა იქ და სესიაშვილის მეორე ცოლი რომ ძალიან მაგარი გაბლატავებული იყო ეს სიამოვნათ რომ აი ხო გავლახეთ რა აი ხო გაუსწორდით რა ეგეთი რა ამის მიღმა მირეკავს ის კორკოტა რო არის ვიღაცა მსახეობი ვიცნობდი მაგას ჩერეს სანდრო ბრეგაძიდან იქ რაღაცა ის რო კონდათ ეროვნული თემებში მონაწილეობდნენ სხვადასხვა მეცოდოს ვერ დავმალავ რა მაგას ვერ დავკარგავ ერთადერთი ვინც ხმა ამოიღო მაშინ ეს იყო სანდრო ბრეგაძე დედის მუტელი დაამხო ამათ თავზე ერთადერთი კაცი ვინც ხმა ამოიღო მაშინ ჩემს ანგარიშწორებას სხვა ყველა პროჭივით გაიმალა და ეს კორკოტა მირეკავდა რომ ესაო მე კი უთხარიო რომ შენზეო რა აბაროტის გარეშეო არ შეგიგდებაო და რაღაცაო მაგრამ დაარეკი ეს ფაქტიურად წადეს რომ ნუ თემა დაელაგებია და ცოდვას ვერ ვიტყვი მე იმ კორკოტაზე მეტი იმ კაცთან არაფერი არ უკადრია ერთი თქვა რომ უნდათ რომ კონტაქტი ეგ იქნებოდა რომ მოუთხნავდი დედის მუტელებს აი ეს შეუთვალე მე და ესე უშიშროება მოდიოდა ნელა რომ ეს პროცესები რაც ჩემი ხელი ჯერ რად უნდა დამჯდომოდა როგორც კაც ნერვებად რომ ამ ხელა პროვოკაციაში მოვხდი და ხელი არსად არ ავწი იმიტომ რომ ვიცოდი ეს იყო ჩვეულებრივ ხაფანგში მონაწილეობა და აქ გინდა ძალიან სერიოზული ნერვები გააქვს დიდი ძალა ზოგადად რა ფიზიკურ ძალაზე კი არ გულისხმობ რა გააქვს საზოგადოების სიყვარული გააქვს საზოგადოების ნდობა აწვდის საზოგადოებას ინფორმაციას იქ შენ დიდი ძალა გაქვს ამიტომ ვალდებულიც გაქვს დიდი პასუხისმგებლობაც გქონდეს და საკუთარ პირადზე არ უნდა გაატარო არაფერი ამიტომ არ ავწია იქ ხელი იმიტომ რომ ამ ყველაფრის დისკრედიტაცია მოხდებოდა რასაც აქამდე ვაკეთებდი რა ამდენი ვეტერანის გვერდში დგომა ამდენი ნაძირლის მხილება უჩვეულებრივ აღმოჩნდებოდა ეგრეთ წოდებულ რეშოტკაში всё მეტი არაფერი არ იქნებოდა და წავიდოდა ჩემი დისკრედიტაცია მაშინ როცა მე არ მექნებოდა არანაირი პასუხის გაცემის უფლება რა კრიმინალი დამრღვევი დამნაშავე აი მე ეს ყველაფერი ამათი სიუჟეტები დეტალურად ვიცოდი ამიტომ არ გავყევი მე ამ ყველაფერში ამათ რა და უშიშროება ცდილობდა ამას რომ
ეტაპობრივად წამოსული იყო საქმე და სასამართლო პროცესი არ ჩატარებული. მაგრამ რომ მიხვდნენ რომ ამ ყველაფერში მე არ გავები და ვინუშდენები იყვნენ რომ ჩატარებული იყო სასამართლო პროცესი, ვითომ ეს წესია ესეთი პროკურატურამ ცნო კი დაზარალებულად, იმიტომ რომ რეალურად დაზარალებული ვიღავი და აგერა საექსპერტო დასკვნა ხელზე მიკავია დღემდეც. აბა მიდი შენ და მოთხარე ვიღაცას ნახევარი თვალბუდის არე და კასტეტი ურტყი თავში და გვერდებში დაზიანება მიაყენე და მიდი ერთიდან რას გიზამენ შევხედათ რომელიმე პარლამენტის წევრს დაარტყი რომელიმე პარლამენტარის წევრის შვილს დაარტყი მოეკეცი ასე გამოიყენე ცივი არაღი მეტალის სხეულები კონდეს შენ ორგანიზმში იმ დედამოწმული კასტეტიდან რაც მოშორდა ისეთი ძალით ჩამარტყეს აგერ მქონდა ყველაფერი თავში უკან ჯარჯენილი და ეს ბოზიშვილები ეს ვინ რას გაპატიებს ამას და ვითომ ფორმალურად და რადგან ეს დაზარალებულად ცნო პროკურატურამ თუ მე როგორ ცნო არც ესიაშვილის დაკითხვა არ უნდათ არც იზორიას დაკითხვა არ უნდათ არც იზორიას ცოლის დაკითხვა არ უნდათ არავის დაკითხვა არ უნდათ ვინც ამ საქმესთან რეალურად შემხებლობაში იყო და რაღაცა ქვედა პროჭებზე აპირებდნენ რაღაც თემის გატარებას ისიც ბოლომდე არა რომ თითქოს ეს ჩემი დანაშაული იყო და ჩემი ბრალი იყო რა ამ ხელა ოპერაციის ჩატარება თავისი ჟურნალისტით თავისი ადვოკატით ჯერ ბიჭო თუ ვინმეზე მიდიხარ ანგარიშსასწორებლად რა და საქმის გასარკვევად ადვოკატი მიგყავს და ტელეგადამაღები მიგყავს და პროვოკაციებს აწყობ ადეკი კაცი თუ ხარ კაცთან მიდი კაცურად გაარკვი ერთ-ერთზე საქმე რა გინდა ყველა ჯგუფის მიყოლა მაგის დედამოწყა თუ შენ არა გაქვს თავში რაღაცა ჩადებული მაგრამ ეს დედამოწყრული ბარბაკაძე უშიშურების ნაბოძვარი იქ იყო კონცერტის დასადგამად მოსაწყობი მოსული მეტისთვის არაფრისთვის ერთ საათში დაიჭირეს ერთ საათში უკან გამოუშვეს ხომ და დაედოთ ასე ნაროშნიკები ხელზე და ერთ საათში გამოუშვეს. ვითომ ერთ საათში ყველაფერი გაირკვა და თავდები ჩადეს 5000 და 5000-ად გამოუშვეს გარეთ. გაოცდი, კაი, პირი დამრჩაღია. всё, ჩემთვის უკვე ნათელი იყო ყველაფერი, ნუ კი გასაგებია ამათია ეს მუსიზის დედას გავთხარე პირში. ამათია ეს სასამართლო, მაგრამ აი ესე მარტივად სისხლის სამართლის საქმიდან ვინმე დაძვრეს, მე არ მინახია რა, ესენი რომ გარაზი ქონდა ჩემთმენას ამეღო მაშინ ავტომატი და დამეცხრილა ესენი ან მომეწყნა დედის მუტელი იქ რომ დამხვდნენ ადგილზე ხო მე აი ამაში იყო გათვლა აზრი იყო ეს რომ ეს ყოფილი სამხედროა ნახეთ სად მიდის შალვარამიშვილის დედამოწყრული პროპაგანდა ამას უეჭველა დიარაღები ექნებოდა მე იქ მოსახლეობაში რამდენიმე ადამიანი გაავრცელებდა ინფორმაციას რადგან სამხედრო იყო ამას ავტომატიც ჰქონდა ამას რადგან ომის მონაწილეა და ვეტერანია ამას ტყვია წამალიც ჰქონდა შეგროვებული და ყველა უცებ დაიჯერებდა იმას რომ მე თურმე ამდენ ადამიანს იქეთ ვემუქრებოდი და ვიყავი საზოგადოებისთვის საშიში და მარცხაწინააღმდეგო დიარაღის შემნახველი თუნდაც რა და ეგ უკვე მუხლი არის 9 წლამდე ბატონებო რა მე ჩემი სიფრთხილე ვერ იქნება დანაშაული რა საზოგადოების წინაშე ჩადენილი აი აქეთკენ მიდიოდა ყველაფერი სადაც გიორგი ჭელიძეს ჩაუდეს სამონადირეო ტყვიები და გაასაღეს საბრძოლო მასალად აი კაცი რაზე არის იცით დაჭერილი გიორგი ჭელიძე მე ახლა მომწონს მისი პოლიტიკური შეხედულებები ნაცისტია ფაშისტია სულ ერთ ადგილზე მახატია რა კაცი არის რეალურად დაჭერილი არაფრის გულისთვის და მნიშვნელობა არა აქვს ჩემთვის მის პოლიტიკურ ორიენტაციას რა ეს ადამიანი არის პოლიტიკური პატიმარი ქართული ოცნების რატო იცი დაიჭირეს ისეთ რაღაცაზე რასაც თვითონ სამონადირეო მაღაზიაში ყიდიან აი ამაზე დაიჭირეს და რა გააკეთეს იცით? მე გეტყვით აგერ რა გააკეთეს რა. უბრალოდ დღეს არ უნდათ დაწყება სისხლის სამართლის საქმის, რომ თავისი გადაწყვეტილება უკან წაიღონ და 3 წელიწად ნახევარი კაცი ციხეში ყავდა თუ მოკაცრავად შეიძლება მეტიც. მე ბოდიში ვიხდი, ზუსტად მისი პატიმრობის დრო შეიძლება არ ვიცოდი რა. ხო, აი ესეთი მომენტი იყო, ესეთი რაღაცა იყო დაგეგმილი, სხვათა შორის მე ცოდვას ვერ ვიტყვი. იმ ეგრეთ წოდებულ სპორტ დარბაზში მე მომიახლოვდა ორი უშიშროების თანამშრომელი მე მათსახელებს ვერ დავასახელებ და გამაფრთხილეს რომ ჩემზე იგეგმებოდა თავდასხმა. მე ეს ინფორმაცია მქონდა მე არ ვიცოდი ამას უბრალოდ ვინ გააკეთებდა და როდის გააკეთებდნენ და სად გააკეთებდნენ. თორემ მე ეს ვიცოდი რომ ჩემზე უნდა განხორციელებულიყო
ფიზიკური ანგარიშის წოდება. მე აღმოჩნდა რომ მაჩალიკაშვილის მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილი რომ მოკლეს თემირლანი მის საქმეში აგენტად შეგდებული რაღაცა მარიამ კუბლაშვილი ჩვეულებრივი თაღლითი უშიშროების მიერ გამოწვრთნილი ნაძირალა რომელსაც ვითომ ჯერ ვერ გაიგებ რა უნდა ამ იდიოტს ჩვეულებრივ ხალხს რო ატყუებდა ეგრეთ წოდებული კრემებით ხან ტრაქზე წასასობით ხან სახეზე წასასობით და ასე შემდეგ ასე ფულები რო არიცხია და მე მოტეხა და იქ იმამაძაღლა თურმე მე ერთ წელიწადში ეს გახდა უცხოენების სპეციალისტიდან იურისტი და ადვოკატთა გამოცდებით ჩააბარა იქ 6 თვეში და ადვოკატია თურმე ადვოკატი კი არა უშიშროების ნასეტკა ჩვეულებრივი მეტი არავინ არ არის და მომრიგებელია დღეს აქ ეგრეთ წოდებული ბიურო შექმნილი რომელიც საქმეებს ალაგებს პროკურატურასთან რა უშიშროების დავალებით რა თქმა უნდა ყველა ძიმე საქმეში სადაც ჭირდება ეგრეთ წოდებულ სახელმწიფოს კოცების მოძალადეთა კავშირს აი იქ ჩნდება ეს ნაძირალიც რა მაჩალიკაშვილის თემაში ყავდათ აგენტად შეგზავნილი რომ თემა ინფორმაცია გამოიტანა დაცვის სტრატეგიის შესახებ და მე ეხლა რომ მიხვდა მაჩალიკაშვილი სხვადასხვა არ არის ქართველი არის ქისტი მე ქისტებში ურაცხყოფას 1000 წელი არ ვაყენებ მაგრამ საკუთარმა სისხლმა საკუთარი სისხლი ასე გაწიროს ყველა მიცით ხო როგორ საზიზღრად მოკლეს თემირლან მაჩალიკაშვილი და იქ შევიდა იმის გულისთვის რომ ღალატი ჩაედინა რა და მე მაჩალიკაშვილის მაგარი მიკვირს მაგალითად ყველაფერს თავისი სახელი რო არ დაარქვა მენათესავებაო და მაგიტო ბოლომდე ერთ იქნა რომ ტრაქში პანჩური ამოარტყა და გამოაგდო აქეთ რა უშიშროების ნაბოზვარია ჩვეულებრივი ეს დააყენეს ჩემს საქმეში მანამდე აი ეს მარიკა კუბლაშვილი ნანახი მყავდა მორგოშიასთან ერთად რომელიც არის ხელისუფლების ჩვეულებრივი ნასეტკა და ეს მისი ორგანიზაციები ვითომ პროეროვნული არანაირად არ ასახავს იმ პოლიტიკურ განწყობას საზოგადოებაში კონსერვატორიული იდეებისა უბრალოდ მის სახელზე ფორმდება ძვირადღირებული მიწები და არის ერთი ჩვეულებრივი ხულიგანი ქართული ოცნების და ეს ხულიგნები ყოველთვის ერთად იყრიდნენ თავზე მე აი ამ სქემაზე უშიშროების ნაბოზვართა სქემაზე სრული წარმოდგენა მქონდა ამიტომ არ გამგირვები მე ვიცი რომ უკვე პროცესი მიდიოდა მე ხო დაზარალებული ვიყავი შეიძლება მე ვერიქით ამნაშავე გამომდგარიყავი ბოლოს ისე რომ თითქოს აი მე დაზარალებული კი არ ვიყავი და მე კი არ მქონდა თქვათ მიყენებული ან ტკივილი ან ფიზიკური რაღაცა პრობლემები გამოწვეული მათ ჩასაფრებიდან და თავდასხმიდან ჯგუფური წესით სხვათა შორის ხო არა აღმოჩნდებოდა რომ თურმე მე ვიყავი დამნაშავე და ამ ყველაფერში რა თქმა უნდა გამიქარწყლა სხვა მოლოდინები როდესაც შემხვდა ეს კოტერძი 40-ზე და რა ვქნაოდა თუ დამავალაო ასე უშინთანო ირაკლი სესიაშვილმაო გადმომეცაო თუ არ გაჩერდება მაგას მოვკლავთო всё რომელი სასამართლოს მოგიბაზია ხალხო ლაბარაკი როდესაც თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე აკეთებს ასეთ განცხადებას მე სესიაშვილს პირადად ვიცნობდი ამ ნაბიჯვარ ურიას და ძალიან კარგად ვიცოდი ეგენი რაზე არიან წამსვლელები ადამიანს რომელსაც შეუძლია მილიონობით ლარი მოპაროს თავდაცვის უნარიანობას ადამიანს რომელსაც შეუძლია მისი შვილი ასე კრიმინალურად ნეპოტიზმით განათავსოს ქვეყნის ისეთ სენსიტიურ ორგანიზმში სადაც უშიშროების სამსახურია ადამიანს რომელსაც შეუძლია თავდაცვის მინისტრს შეერაღებული ძალების ესეთი ძარცვა გაუპროოს იქ ის ერთი ადამიანის სიცოცხლის მოსპობაზე არასოდეს უკან არ დაიხევს. ეს არის ამათი სისტემა ქართული ოცნების და დღეს ახლა უყურებ და თურმე დავით ნემსაძე ყოფილა საგინებელი კაც კი ახლა ეს ნაბოზრება უნდა მაგინონ აბა მაგათმა მე რომ მაქონე იქ იქნება სერიოზული პრობლემა ჩემთვის. ჩემთვის და საზოგადოებისთვისაც რა ზოგადად რა. და აი ეს პროჭები ესენი რა ეს 1000 მამის შვილები ამათი დედა მოვტყან რა დღეს რომ გამოდიან და ჩემზე იძალადე ჩემზე ასეკნეს ჩემზე ისეკნეს მიღები კონდათ გაკეთებული ჩემზე თუ ჩასაფრებით თავს დამესხა ამდენი დედა მოწყნული ამათი დედა შევეცი მე ხო და აი ნაცარაშვილის ოჯახს შევთხარე აქედან პირში მაგაც აგე გეუბნებით აგე რა ხო მაგარი ბიჭები ხართ თქვენ ადრე თუ გვიან ხო დაუბრუნდები საქართველოში რა თქვენ თუ ფიზიკური პრობლემა გაქვთ ბიძია დამიდევით ნოტარიუსთან ხელწერილი რომ აი მოდი სპორტული შეჯიბრება მივცეთ რა
მაგ ეგრეთ წოდებულ შეხვედრას იმ ურბან გარდენთან მოვალ შენი 1000 მამიშვილი ძმაც მოიყვანე იქ ბარბაკაძე და თქვენი მინეტაცოლებიც მოიყვანე და 4-ვეს ერთად მოგცემთ პირში. 4-ვეს ერთად მოგცემთ პირში. აი ამის თქმა მინდა თქვენთვის, თქვენი დედა მოვთხარ. და დღეს ესენი თურმე ხელისუფლება არ მოწონთ, გამიგე ამგენს, გამიგე, თურმე ხელისუფლება არ მოწონს და გუგაია ბარბაკაძეს და ამიტომ ახლა თურმე ოპოზიციონერი გახდა, როცა რუხაძის ტელევიზიაში სანამდე ჩემი სასამართლო პროცესი იქნებოდა გეტყვით აგერ ორჯერ მომიწყვეს ეგრეთ წოდებული გადაცემა და როგორი გადაცემა მომიწყვეს იცი აი ეს სად არის ეს დედამოწმული რო გაიქცა ნინი ბადურაშვილი პრაიმ შოუდან გადაცემაში ყველაზე დიდი აგრესიული ეს იყო რა დედამოწმული ეს ნინი ბადურაშვილი შენი დედას შევეცი პირში ნინი ბადურაშვილო შეყველა მთავრობის მუტელო რა სული ამ სიტყვის მნიშვნელობა როდის მე იყო ბოზი ბარდელიდან გაიქცეოდა პატიოსანია შენ ირაკლი რუხაძის მინეტო 12000 ლარს რო იღებდით თვეში 18000 ლარს იმიტომ რომ ბოზური საქმეები გეკეტებია და კაც არ მიცნობდი საერთოდ ისე მაყენებდი შეურაცხყოფას და ისე მდებდი დანაშაულში მონაწილეობას თითქოს მე ვიყავი ყველაფრის დამნაშავე ადამიანს რომელსაც ლამის დამაინვალიდეს ბიჭო ცემაში თქვენი დედა მოვთხა თქვენი და ეს ტელევიზიიდან გადმოსული ეს დედამოწმული ბარბაკაძე მისი 1000 მამის შვილი ძმა გადმოდის იქიდან და თემას აპრავებს თურმე აი თურმე ძალადობა რა კარგია და თურმე დღეს ოპოზიციონერია და თურმე დღეს შეხება რა ქართულ ოცნებასთან მის პროპაგანდისტულ სამსახურთან მის იმედის ტელევიზიასთან ამას მის ნაბოზვარ ძმას და მის ჩათლახცოლს და თურმე დღეს ესენი არჩევნებს ითხოვენ ახალს რო აბა იქნება რაღაცა გვეშველოს თქვენი უნიჭო მსახეობი დედა მოვთხან პირში თქვენ თუ ვინმე რამე გაპატიოთ მე ჩემი ქვეყნისთვის ბიჭო რა ვიცი რა 10 წელიწადი გავატარე შეიარაღებულ ძალებში 10 წელიწადი ეს ხო არ არის 10 დღე სახელმწიფო სამსახურის ყველაზე რთული ფორმა ფეხები დეფორმირებული მაქვს სამხედრო ბატინკის გამო და 2008 წლის ომის მონაწილე ვარ თქვენი დედა შევეცი მე თქვენი წონა ტყვია მაქვს ჩემი მტრისთვის ნასროლი თქვენ მე ბიჭო ან ქვეყნის სიყვარული როგორ უნდა მასწავლოთ ან კაცური საქციელი როგორ უნდა მასწავლოთ ან თქვენ ვინახართ მე როგორ უნდა გამომაპაროთ შეიძლება ეს ხელისუფლება აუცილებლად შეიძლება და ემაგის პირობას გაძლევთ რომ ვინც არ უნდა მოვიდეს მეორე ნავში თქვენ ვეღარ დაждდებით თქვენ უკვე ზიხართ უშიშროების ფალოსზე და არ არის რა ყოველ შემთხვევაში არ ახართ თქვენ იმ დონის აქტორები თუნდაც თქვენ პროფესიაში რომ ბოზებსო და მსახიობებს არ შეეხოთ რა ცნობილი ფაქტია ეს პოსტრევოლუციური რა ისინი ყველა მთავრობას ემსახურებიან თქვენ ვერა რა თქვენ ყველა მთავრობას ვერ მოემსახურებით რა და თქვენი ანასხლეტი ეგრეთ წოდებული ნანკა კალატოზიშვილები ეგრეთ წოდებული კოკაინის რეალიზატორები ვინც აკავთ მაგ ხო ყველაფერს დაერქმევა თქვენი სახე თქვენ ბიჭო თქვენ ახართ ერთი ჩვეულებრივ ბუდე უშიშროების ეგრეთ წოდებული ელიტარული ნასცეტკები და ცუდი კოლონები ხართ საბჭოთა კავშირის დროს არსებული წითელი ინტელიგენციის შეუმდგარი და ცუდი კოლონები ვის რა შემყლეთ უნდა თქვენი ნათამაშების სცენები უნიჭო სცენები თქვენ კი არა ჰოლივუდის სიუჟეტებს აღარ უყურებს დღეს ხალხი ვის რაში დაკარგვი ხართ რა რომელი კულტურა შექმენით თქვენ რომელი ფილმები შექმენით რომელი სახეები შექმენით თქვენ ერთადერთი რაც შექმენით ეს არის თურქული სერიალების ალტერნატივა რაღაცა საქართველოში თავისი უნიჭო იუმორით თავისი უნიჭო არაქართული ნარატივებით რომლითაც თქვენ ვერასოდეს ვერ წახვალთ წინ დარჩებით მხოლოდ პროვინციალური პოპულიზმის დონემდე ეს ახართ თქვენ და თქვენი რეალური სახე არის უშიშროების სცენებში მონაწილეობა და ამაში გამზადებდა თქვენის ნაბოზვარი რობერტა სტურუა და რომელ კულტურაზე უნდა ვილაპარაკო როდესაც რუსთაველის თეატრში ალაფუშეთს გამართავენ თემა იქ всё კუდარია ყველაფერი მორჭა სტუკ ახლა სანამდე დავასრულებდე მე ამ ყველაფერს
მე მინდა აქედან მიმართვა გავაკეთო ძირითადად იმ ადამიანებზე, ვინც დგას ამ დანაშაულების ქვეშ. თქვენ იცით, რომ როგორც კი მე იძულებული გავხდი და მეტოვებია ჩემი ქვეყანა და გავაკეთე, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ვერ მოუგებდი ამდენ ნაბოზვარს ომს. აბა როგორ გინდოდა ერთ კაცს ომი მომეგო თავდაცვის მინისტრისთვის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარისთვის, როგორ უნდა მომეგო ომი მაგალითად მათი ცოლებისთვის, რომლებსაც ჩვეულებრივ გავლენა ჰქონდათ პოლიტიკური დღევანდელ ხელისუფლებაში. და აქ ეს რჩებიან. და როგორც კი მე დავტოვე საქართველო, ჩვეულებრივ აღმოჩნდა, რომ ამ მარიკა კუბლაშვილმა გაამართლა, თურმე როგორც ადვოკატმა ძლიერმა და მოსამართლემ ძლიერმა გაამართლა მურუსიზის სასამართლო. ყველა პოზაში მოუთხან მურუსიზის სასამართლო და საქართველოს ხელისუფლება, მისი პროკურატურა და მისი სასამართლო. მე ამათთან დავამაკაგერა სტრასბურგის სასამართლოში. და წერტილი. ერთადერთი ადვოკატი, ვინც ვერ იყიდეს ჩემი, ესაა ცირად ჯავახიშვილი, მართლა ვერ იყიდეს. ერთადერთი ვინც ვერ იყიდეს, ის სანდრო ბრეგაძე ვერ იყიდეს, მაშინ ვინც ხმა ამოიღო ამ ყველაფერზე. დანარჩენი მე ხმის ამომღები არავინ არ მინახია. დანარჩენი ყველა ტრაკით იდგნენ 4-ზე, რომ თემა მიეცათ ამგენისთვის. და თურმე მე იმიტომ დამჭირვებია თურმე საკუთარი თავის ამ დონეზე დაზიანება, მე მივარდნილ ვარ სხვას. და მე დამიზიანებია თურმე სხვა ნინი ბადურაშვილს მეუბნები, მაგის სულ ყველაფერი რომ მოთხარ. მე აი ესეთ რაღაცას ლაპარაკობ და მე აქ რო წამოსულიყავი და თურმე პოლიტიკური თავშესაფარი მიმეღო, როგორც მსხვერპლს. ისე თქვენ დედებს შევეცი. ამხელა განცხადება რო გააკეთოთ თქვენ ოჯახ მოწყნულებო, თქვენ ხო მინიმუმ უნდა იცნობდეთ გადაწყვეტილებას, რაზეც მომენიჭა მე პოლიტიკური დევნილის სტატუსი. თქვენ საერთოდ არ წერი ხართ იმ საქმეში. წერია სახელმწიფოს უმაღლესი აღმასრულებელი პირები, როგორც არის ირაკლი სესიაშვილი, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, ლევან იზორია, თავდაცვის მინისტრი, უშიშროების მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი მაშინდელი გახარია და მთელი სისტემა პროკურატურის და მთელი სისტემა აღმასრულებელი და სასამართლო უწყების. აი ვინ არის ჩემი ეგრეთ წოდებული თავდასხმის საქმეში ასახული, ისინი ჩვეულებრივი კოპიური სიტუაციით გადმოვიდნენ და ყველა ის თემა, ვისაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ვებრძოდი, იმ ორგანიზაციული წესით არქივი მაგერ წამოღებული. ორ ჩვეულებრივ დიდ ხუთში მიდევს. მე იძულებული ვიქენი, რომ ეს ყველაფერი საკუთარი ხარჯით ძალიან მძიმედ მადლობელი ვარ იმ თარჯიმნის, მე ვინც ამის თარგმანში დამეხმარა, სხვათა შორის დამეხმარა ბევრ რამეში უსასყიდლოდ სხვები ადამიანები. ეს საქმე შეგროვდა, იმიტომ სხვადასხვა ეტაპზე მე მქონდა სხვადასხვა პრობლემები დოკუმენტების თარგმნასთან ერთად, იმიტომ რომ აქ არიან ხელისუფლების მხრიდან ჩანერგილი ადამიანები ყველგან, რომელიც მე ადამიანების ცხოვრებას ურთულებენ. მაგაზე სხვა დროს ვილაპარაკებ. და იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. და გამოცხადა ჩემზე პოლიტიკური მფარველობა. ამხელა საქმის შესწავლის შემდეგ, რომელსაც დაჭირდა 3 წელიწადი. აი რა იყო? ეს მარტივად ესე არ მომხდარა რა. მე დაზარალებული ვარ და დავე პოლიტიკური თავშესაფარი მომანიჭეთ, არა. 3 წლის მანძილზე სწავლობდნენ ეგენი მინიყვი. აი ესე მოხდა ეს ყველაფერი. ეხლა გამოდის ბარბაკაძე, იმით რა ქვია, იმედის ტელევიზიით, რუხაძის ტელევიზიით, ჯერ რუხაძის დედას შევეცინა მე ბარბაკაძის და იძახის, რომ მოდით ვისაც გინდა დაგარტყამთ ხელს და საფრანგეთში მიიღებთ თქვენ პოლიტიკური დევნილის სტატუსს. ნახეთ? რა მარტივი ყოფილა ყველაფერი? ბარბაკაძის ხელის დარტყმით ხდება თურმე პოლიტიკური სტატუსის განსაზღვრა. ვის რა ჩემ ყლეში აინტერესებ ხარ ბარბაკაძე, შენ ცოლშვილს შევეცი, პირში შენი უნიჭო აგენტი დედა მოვთხარ და შენი 1000 ნაბიჯვარი ძმის. ჩვენ რაც გავიარეთ ოჯახმა, თქვენი დედა მოვთხარ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თქვენი რეპრესიის გამო, თქვენი რეპრესიის, თქვენი ჩადენილი კრიმინალის გამო, რა გავიარეთ, რა ტერორი გავიარეთ. ჯერ ჩვენ ქვეყანაში და რა სირთულეებთან იყო ამხელა ემიგრაცია დაკავშირებული. მაგას ჩვეულებრივ ასე მარტივად ვინ იტყვის? რა სიტყვებითაც იმსახურებს საუბარს, იმ სიტყვებით გელაპარაკები, შენი დედა მოვთხარ. შენი დედა მოვთხარ. შენ აბოზვარო
ომში წასვლის არ შემშინებია და მურუსიძის სასამართლოდ შემაშინებდით? მე ვერ მივიდოდი იქამდე ცოცხალი. შენი დედა მოთხარ, შენ იმის ტრაკიც არ ქონდა, კაცი ჩვეულებრივ იარაღით მოგეკლა. შენი ხელიდან კი არ ვიქნებოდი მკვდარი, ხელისუფლების ხელიდან ვიქნებოდი მკვდარი. და რა აზრი ექნებოდა, მე უაზრო სიკვდილს. ყველაზე დიდი შეცდომა, როგორც სამხედრო, როგორც პროფესიონალი ვიტყვი ის, რომ ჯარისკაცმა თავი გაწიროს და ძალა გაწიროს და შენი პირადი შემადგენლობა გაწირო ომში, როდესაც ამას არანაირი აზრი არ აქვს. თორა ბრძოლის ველზე თუ ღირსეულად კვდები, ეს გამოწვევაა და კი უნდა მიიღო ესეთი დაზიანება და ესეთი ბედი შენი, მაგრამ სადაა ღირსება? სადაც მურუსიძის სასამართლოა, იქ არის ღირსება, სადაც გახარია არის შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს არის ღირსება, სადაც იზორია თავდაცვის მინისტრია, ეს არის ღირსება, სადაც გოგა ბარბაქაძე მსახეობია, ეს არის ღირსება, სადაც ასეთი პროკურატურა მყავს შოთაძის, რომელიც ივანიშვილის სისტემასაც კი აბოზებს ამერიკაში. ეს არის ღირსება? სად არის საქართველოში იზოელი, სადაც შეიძლება ღირსება შეინარჩუნო ბრძოლის გამო? არცად. ამიტომ გავხდი იძულებული, თქვენი ცხოვრება გამერთულებია უკვე აქედან. ის ნაბოზვარი ნიკოლაშვილი, ეგრეთ წოდებულ ადვოკატად დასახელებული ჩათლახი იმას ყვირის, რომ ახლა იქედან არის სვენებს. გაწუხებთ? ძალიან გაწუხებთ? იცი როდის მოხდება შენი შეწუხება, როდესაც შენ აბსოლუტურად ჩამოგერთმევა ყველა უფლება იმის, რომ ადვოკატის სახელი გერქვას. და როდესაც შენ კანონით და სამართლის გამოყენებით ფულს ვერ იშოვე, შეჩათალახო. და ბევრი შენაირი საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოში როგორც ადვოკატების ინსტიტუტი არ არსებობს წესიერი, ისე არ არსებობს ჟურნალისტიკა წესიერი რა. და მეორე გადაცემა მომიწყვეს დედამოწყნული იმედის ტელევიზიით, ვიღაცა ჩათლახი პიდარასტი დასვეს იქ, ნაბოზვარი და ბარბაქაძესთან ერთად თურმე სახელიც არ ახსოვს, ჩემი მეტი ამის სულ ყველაფერი მოვთხარ მე. ლამის კარიერა აიწყო ქართულ ოცნებაში, ჩემზე განხორციელებული აქტით. მართლა ამ სხვადასხვა კაცის განაყოფიერებისგან გამოსულმა ორმა ემბრიონმა. თქვენი დედებს შევეცით, თქვენი დანდობა როგორ შეიძლება? ან ვინ დაგინდობთ, ბიჭო, თქვენ? როგორ შეიძლება თქვენი დანდობა, რომ სახელმწიფო მისუნთქოს, გინდა კულტურა მისუნთქოს ქვეყანაში? აქციებს ატარებდი რობერტას ტურუას დასაცავად, შენი დედა შევეცი რუსთაველის თეატრის წინ. და იმედის ტელევიზიის ჩვეულებრივ სახეთა სახე იყავი უნიჭიერესი ბრჭყალებში გამბოზებელ გამправებელი და ეხლა ხარ შენ ოპოზიციონერი და ეხლა გაწუხებ შენ ხალხზე ძალადობა? ჯერ იმ ჯგუფის დედა მოვთხარ, რომელიც თქვენ მიგიღებთ იმ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციაში, ხო იძახიან, რომ ნაცები არ არიან. და ვინც თქვენ უფლებას მოგცემთ, აი თქვენი უნიჭოროლების თამაშის მაგ, თქვენ უშიშროების ჩანერგილო ჩათლახებო. Finita la commedia, დამთავრდა კომედია, როგორც იტალიელები იტყვიან. რამდენჯერ ამოიღებთ ხმას, იმდენჯერ გამოჩნდები, იმდენჯერ დედებს მოგიტყნავთ. პროცესები იწელება სტრასბურგის სასამართლოში, მაგრამ იქ პროცესები აუცილებლად შედგება თქვენს წინააღმდეგ. კი, ეს აუცილებლად მოხდება. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. თავი შეიკავეთ, ვინც ახართ, აგერ ყველას 100 წელი არ შევეხები, შეიძლება დამჯერა ასეც იქნება იმ ურბან გარდენში ბევრი პატიოსანი ადამიანი არის და ბევრი დადის, რა თქმა უნდა, არ იცის რა არის სიტუაცია, მაგრამ იქ ძვირფასი ნივთებიც ეკარგებათ ხალხს და პოლიციაში ამ თემაზე საქმეებიც იყო აღძრული და ვინცაც თუ თვლით რომ პოლიტიკური ინტერესი აქვს ხელისუფლებას, თქვენ იქ არ მიხვიდეთ. არ მიხვიდეთ იქ, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ხელისუფლების სახალხო ადგილი, რომელშიც შეიძლება ძალიან დიდი პროვოკაცია მოგიწყოთ და ვერ გამოხვიდეთ ვერავინ. აბსოლუტურად არ ახართ დაცული, შეიძლება რომ დასაცმელი გამოიტანოთ და ჩანთა გამოიტანოთ, ნარკოტიკი ჩაგიდოთ იქ ვიღაცამ. და მე უცებ ქუჩაში აღმოგიჩინოთ, რომ სავარჯიშოდ მისულ კაცს დიდი ოდენობით ნარკოტიკი ჰქონდათ პირად ნივთებში. არ გაეკაროთ იქაურობას. ჩემი რჩევა იქნება, ამას გეუბნებით ჩემი მწარე გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ უშიშროების სამსახურს გააჩნია ძალიან ბევრი მეთოდიკა ადამიანების გასაправად. დღეს უკვე ქართული ოცნება იარაღს აძლევს და ნარკოტიკს აძლევს ჩვეულებრივად. პრობლემა არ აქვს რა. ესენი არიან თავის დაცვის უკანასკნელ ბინძურ მეთოდებზე გადასული. მათ ასე ესმის თავდაცვა. როდესაც ქვეყანაში არ არის პოლიტიკური დიალოგი, როდესაც სახელმწიფო უწყებებს არ შეუძლიათ თქვა ჩემთან
ოპონირება რა. გაიგდებ შენი დედა შევეცი, ხო? ბრალს იმაში, რომ ნეპოტიზმით გყავს მინისტრის ცოლი დასაქმებული. გამოდი და მიპასუხე, რომ თავდაცვის მინისტრის ცოლი ვიღაცა ეს გამოყლევებული ქალი არის იმხელა კომპეტენციის მატარებელი, რომ ესეთი პოსტი ჩაიბაროს იქ უსაფრთხოების კუთხით. რატო ვერ აკეთებ ამას? იმიტომ ვერ აკეთებ, გამჭირვალობა არ აგაგ და იმიტომ რომ კრიმინალი ხარ და იმიტომ რომ აძარცვიებ ქვეყანას ესეთ ნაბოზრებს. და მაგაზე პასუხი რო არ აგაგ, ამიტომ დუმხარ. გამოდი და მითხარ იმ უშიშროების სამინისტროდან, რომ იმ ირაკლი სესიაშვილის ჯარში რო არ ყოფილა ისეთი შვილი, ისე მიიღე თავდაცვის თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის დავალებით, რომ ის მართლაც იმსახურებს ამ ყველაფერს. კაცი ჯარში არ არის, ნაყოფი და უშიშროებაში აპარატის უფროსად დანიშნა. საკუთარი შვილი. როდესაც ესეთი დიალოგი არ არის და როდესაც შენ მალავ სიმართლეს, ხო? ესე იგი ნიშნავს იმას, რომ შენ მართალი არ ახარ. და შენ გარადას სახელმწიფო ვალდებულება, რომ ამ ყველაფერს უპასუხო. გამოვიდა ზერთი კულტურის სამინისტრო, მაგის დედა შევეცი და ოფიციალურად დადოს ინფორმაცია, რამდენი აქვთ კულტურის სამინისტროდან მიღებული გინდა პრემიის, გინდა ხელფასის სახით ამ ნაბოზვარ ცოლ-ქმარ ბარბაკაძეებს. აი მას ხო არ ვლაპარაკობ რუხაზის ბუდე რო აქვს, იქ რუხაზის ბუდე. ჩერეზი მედის ტელევიზიიდან რამდენი ფული აქვს გაწოვილი. აი შეხედა კითხვა დასვეს ჯანჯღავას შესახებ რას გვიამბობ. იძახიან შეიძლება იყო რეინჯერი, მაგრამ ვერასოდეს ვერ გახდები. არ ვაპირებდი ჯგარო მე მაგ თემაზე საუბარს, მაგრამ მოდი გიპასუხებ მარტივად რა. მაგ ზღაპრების ვისაც ჯერა იმან დაიჯეროს, ადრე დავით თევზაძემ ჯანჯღავა სანამ ჯარიდან გააგდებდა გამოუშვა საფრანგეთში, უცხოურ ლეგიონში, მან ეს შეკრება ვერ გაიარა და ამიტომ გაუშვეს იქ, რომ მე ლაითად გაევლო ყველაფერი და ესა ყველაფერი შეტყზული მითები მაგნაბიჭვარზე. სრულ ამის თქმა მინდა და ჯანჯღავასნაირი ტიპების დასაქმებულია. მე ესეთი ნაბოზრები, გავლენის აგენტები თავდაცვის სამინისტროში და ჯანჯღავას დამსახურებაა, რომ პროფესიონალი კადრების დევნა წავიდა იქედან. ახლა დეტალებს მე აქედან მაგის შესახებ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ სხვა მიმართულებით მიმყავს ეს საუბარი. დაუბრუნდები მოვლენებს, ვინც დღეს ჩვეულებრივ იმას ცდილობს, რომ გაასაღოს ამ სახეობების პროტესტი, სახეობები ქუჩაში გამოვიდნენ, მე გავიფიცე, ეს არის ყველაფერი დიდი უნიჭობა და დიდი მიუღებლობა მთელი საზოგადოებისთვის. ვისი ჩემი ყლისთვის იბიცებით თქვენი, ვინ დადის ბიჭო თქვენს წარმოდგენებზე? ვინ დადის თქვენ კონცერტებზე, ვინ დადის თქვენს ეგრეთ წოდებულ როლებზე, ვის რა ჩემს სირად უნდიხართ? ხელისუფლებას ვეტყვი, რომ თქვენ დაგჭათ ძალიან ცოტა და თქვენ დაგემართებათ ჩაუშესკუს რო დაემართა იმნაირი. რო დაემართა ასადს იმნაირი. და თქვენი აგენტების ბედი იქნება როგორც მაგალითად გესტაპოს აგენტების ბედი იყო უმრავლეს შემთხვევაში. მათი ილუსტრაცია და მათი საზოგადოებრივი დაგმობა მსოფლიო მასშტაბით. თქვენ ახართ რეჟიმი და თქვენ აძლევთ თავს იმხელა ფუფუნებას, რომ ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორში ჩანერგილი ნაბოზრებით ითამაშოთ. Geheimnis Staatspolizei, ქალაქის საიდუმლო სამსახური გაქვთ შექმნილი მეორე ოღონდ ქოცური კრიმინალური კავშირის. ამის თქმა მინდოდა. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით კოცებ. მაგრამ იმ რანგში არა თქვენ ვფიქრობთ მაგას.